Პირველად რადიოპორტუნას ეთერში გაინტერესებთ როგორ შექმნათ წარმატებული კომპანია, რათვისებები უნდა ჰქონდეს ლიდერს, როგორ წარმოვაჩინოთ თავი გასაუბრების დროს, ან რა უნდა გავითვალისწინოთ ივენტის ორგანიზებისას. მიეცით თქვენს იდეებსა და ქმედებებს განვითარების საშუალება, მიიღეთ სასარგებლო რჩევები და რეკომენდაციები ცნობილი ტრენერებისგან, ისინი გასწავლიან როგორ გახდეთ წარმატებული. ყოველ სამშაბათს საღამოს 8-ზე, 6-სა და 9-ზე FM Coach-ი მარტა ქარუმიძესთან ერთად. გადაცემას წარმოგიდგენთ საქართველოს მედია ფონდი და ფორტუნა აკადემია. ემოციებს აქვს თავისებური მომაპარაკებების წარმართვაში. Да, ერთი პერიოდის განმავლობაში კვლევარები საერთოდ ამას იმდენად დიდ ყურადღებას არ აქცევდნენ და ძირითადად აქცენტს აკეთებდნენ მომაპარაკებელზე, როგორც რაციონალურ აქტორზე, რომელიც მოგებაზეა ორიენტირებული და არანაირი ემოცია არ გააჩნია. მაგრამ ბოლო პერიოდის კვლევები უჩვენებს, რომ ჩვენი ხასიათი, ჩვენი ემოციები შესაძლებელია მომაპარაკების პროცესთან, რომელიც არ არის დაკავშირებული, საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს თავად მომაპარაკების პროცესზე. ზოგჯერ დადებითად, ზოგჯერ უარყოფითად. საჭირო არის მათი მართვა და არის პატარა სავარჯიშოები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია მოვემზადოთ ჩვენი ემოციების სამართავად და მომაპარაკების პროცესის დროს სრულიად, როდესაც რაღაცა ემოცია გაგვიტაცებს, თქვათ ნეგატიური, გაბრაზება, ან შეიძლება წუხილი, ზედმეტად გაღიზიანება მუშტების შეკვრით, საუკეთესო ვარიანტი არის, მე ვფიქრობ, პატარა პაუზა გავაკეთოთ, ან მენტალური, ან ფიზიკურად მოვითხოვოთ პაუზა, დავთმოდეთ, დაუბრუნდეთ მოლაპარაკების მაგიდას და გავაგრძელოთ პროცესი. იმიტომ რომ თუ მივეცი ჩვენ გზა ფართე ჩვენს ემოციებს, განსაკუთრებით ნეგატივს, ამან შესაძლებელია ძალიან უარყოფითი როლი ითამაშოს მოლაპარაკების შედეგს. თქვენ ესწრებოდით მათ ლექციებს და ტრენინგებს, ითვალისწინებდით მათ ცოდნასა და გამოცდილებას, იღებდით მათ რეკომენდაციებს და რჩევებს. პირველად ფორტუნას ეთერში FM Coach-ი, ადამიანური რესურსების მართვა, მარკეტინგი, პიარი, ბიზნეს ფსიქოლოგია, ყველაფერი ერთ გადაცემაში. მოუსმინეთ ცნობილ ტრენერებს და გახდით წარმატებული. FM Coach-ი მარტა ქარუმიძესთან ერთად. გადაცემას წარმოგიდგენთ საქართველოს მედია ფონდი და ფორტუნა აკადემია.